ხოთ ხენ პირველად. კი ბატონო, მე ზანეთ რომ ხოთ პრეშავიდა პირველად მინისტრი. დიახ, ხო ბზანეთ ხენ. Ну, в любом случае, гушин წინ საღამომდე იქ არ იყო ჩასული 15 სექტემბერს დარახველიძე, ის ყველაზე ახლოს არის სამსაქმესთან, იმყოფებოდა ამ ადგილას. გაგოტოლენგა. და თქვენ შეგეძლოთ ჟურნალისტეს გადაგემოწმებინათ, უკაცრავად ისე რომ ესეთი განცხადება გაგეკეთებინათ, კიდევ ერთხელ სამელოდეთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რა თქმა უნდა, ყოველდღე იქ არიან და მორიგეობენ, ეს ხელისუფლების ნაწილია, რომ იცოდეთ, და 24 სექტემბერს ნარმანია გახდათ. და სოფლმეურნეობის მინისტრის ნარმანიასთან ერთად. უკაცრავად მე ვწურავთ ამ შემთხვევაში, როდესაც ვამბობ, მე ვსაუბრობ იმ ადამიანებზე დაყნობით, ვინც ნახე ჩვენი თვალით და მე მინდა რომ ეკას თხოვო, რომ დამეთანხმოს არის თუ არა ეს ასე და კიდევ ერთხელ ვამბობ, გუშინ წინ ღამე სოფელი დვანის მთელი მოსახლეობა იყო პირდაპირ ეთერში, რომლებიც ამას ამბობდნენ, რომ ხელისუფლებისგან ისინი კი ბატონო, მე ვაზუსტებ. თქვენ კონდა თუ არა საშუალება იმის რომ ეს ინფორმაცია წოდებოდა. უკაცრავად მე ჩემი თვალით ნახე იქ რა ხდებოდა იმ სოფელში და იმ ადამიანებიდან გამომდინარე გეუბნები. აცხადებთ რომ არ ყოფილა არც ერთი მინისტრი. ამ დროს მე ჩამოგითვალეთ სამი მინისტრი და გაცილებით ადრე. ერთხელ დამოუკვირდით ქალბატონო ინგა. თქვენ როგორც ჟურნალისტი, როდესაც აკეთებთ განცხადებას, რომ არ ჩასულა არც ერთი მინისტრი, ქონდა თუ არა საშუალება იმისა, რომ ეს ინფორმაცია გწოდნოდათ და მოსახლეობის ესე პირდაპირ არ მოგეწოდებინათ, ეს ხო სიცრუეა?